იყო სტელობა ჩატარებული, აღდგენილი იყო ეს ნაგებობა თავისი გარემოთი და თავიანთი დამოკიდებულებით და ურთიერთობებით. თითოეულ სახლზე ჩატარდა მეთოდიკა, როგორი მეთოდით შეიძლება თითოეული სახლის რესტავრაცია. რესტავრაციაზე მუშაობდით სუყვარა. ისტორიულმა თბილისმა დღევანდელ დღემდე დანაკარგებით მოაღწია. ამ უბნებში ერთ-ერთ გადასარჩენ ფასეულობას ძველ ქუჩათა ქსელი წარმოადგენს. მნიშვნელოვანია ეზოების სისტემა, რომელიც მე-19 საუკუნეში ჩამოყალიბდა. ეს ბეთლემის კლდის უბანია. აქ ნაცვლად ჩანდა ის პრობლემები, რის წინაშეც ზოგადად ისტორიული თბილისი დგას. თანამედროვე აგრესიული მშენებლობა, მოსახლეობის მძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა, ურბანული ქსოვილის დაზიანება და ინფრასტრუქტურის დაზიანება. სწორედ ეს გახდა ის მიზეზები, რის გამოც იკომოს საქართველომ ამ უბნის რევიტალიზაციის საცდელი პროექტი დაიწყო. იყო სტელობა ჩატარებული, აღდგენილი იყო ეს ნაგებობა თავისი გარემოთი და თავიანთი დამოკიდებულებით და ურთიერთობებით. რევიტალიზაციის პროექტი თბილისის ერთ-ერთი ყველაზე კოლორიტული უბნის ბეთლემის მაგალითზე მოხდა. პროექტში აქტიურად ჩაერთო უბნის მოსახლეობაც. სწორედ ამ ფაქტმა კულტურული მემკვიდრეობის დაცვასთან ერთად გააუმჯობესა აქ არსებული სოციალური გარემო. ეს კი ურბანული კულტურული მემკვიდრეობის დაცვის აუცილებელ ნაწილს წარმოადგენს. აი აქ დღეს სადაც ჩვენ ვზივართ, აქ არის გარემო, სადაც აქ ბავშვებს ასეირნებენ, ეს საერთო სივრცეა, საზოგადოებრივი სივრცე, ზუსტად აი ამ ადგილას იყო სანაგუე. ისტორიული თბილისის ამ ნაწილში ხილული შედეგები გაჩნდა. ამავე დროს გადარჩა ბეთლემის უბნის ხასიათი, მრავალფეროვნება და ღირებული არქიტექტურა. მაღალი პროფესიული ეთიკის სტანდარტებით და ახალი მეთოდიკით იკომოს საქართველომ მოახერხა პროექტი გამოწვევებით აღსავსე გარემოში განეხორციელებინა. იყო სხვადასხვა, ვთქვათ, პრობლემები. ერთ-ერთი პრობლემა იყო მოსახლეობა, რომელიც არ შეიძლება რომ არ აღნიშნო, იმიტომ რომ თავიდან ძალიან უნდობლად იყო ჩვენ მიმართ განწყობილი. იმის გამო რომ სახლებში ვთქვათ არ არის კეთილმოწყობა და ჩვენ მოვდიოდით და რაღაც ზომავდით ამ სახლებს, ვიძახდით აქ რაღაცას გავაკეთებთ, არ სჯეროდათ ამ ყველაფრის. ამათმა იმანშავეს იმ ხალხთან და ნელ-ნელა შეათახვეს ეს ყველაფერი და პროექტის იდეა ძველი თბილისის გადარჩენასთან ერთად საზოგადოებრივი თვითშეგნების განვითარებასაც გულისხმობდა. ბეთლემის პროექტის წარმატებაში ადგილობრივ მოსახლეებს დიდი როლი ერგოთ. რესტავრაციაზე მუშაობდით სუყველა. სუყველა რესტავრაციაზე ვინც იყო აქ, ვისაც შეეძლო შრომა და ვისაც შეეძლო რამის კეთება, ყველა მუშაობდა. დაგება ამ ყველაფრის, ამის ყველაფრის გაკეთება, ყველაფერს ჩვენი ხალხი აკეთებდა, ჩვენი უბნიდა. პროცესი ხანგრძლივად მიმდინარეობდა. კვლევის საფუძველზე დამუშავდა ბეთლემის უბნის კონსერვაციის გეგმა, ჩარევის პრინციპები, სადაც გაიწერა როგორც ცალკეულ ობიექტებზე, ისე ისტორიულ გარემოში დასაშვები თუ აუცილებელი ჩარევის მეთოდოლოგია. თითოეულ სახლზე ჩატარდა მეთოდიკა, როგორი მეთოდით შეიძლება თითოეული სახლის რესტავრაცია. ანუ ტექნიკური მდგომარეობაც კი ყველა სახლისა იყო დაფიქსირებული. რა მდგომარეობაშია ეს სახლი და რა ღონიძიებებია საჭირო იმისათვის, რომ ეს სახლი განჯანსაღდეს და მივიყვანოთ გარკვეულ კონდენციამდე. ეს მე-18 საუკუნის ინტერიერია. აქ მოხვედრილი ადვილად წარმოიდგენ ძველი თბილისის ყოფას. გამოჩნდა კლდე, მრავალსაუკუნოვანი ძელები და შიდა კიბე. მსგავსი წყობა ამ უბანში სახასიათო აღმოჩნდა თითქმის ყველა სახლისთვის. მოსახლეებმა დაიწყეს თავის სახლებში ასეთივე პროცესების ჩატარება და აღმოაჩინეს თქვა ბუხარი, გახსნეს კედელი და დამოკიდებულება აი ამ თავისი სახლისადმი უფრო ფაქიზი და უფრო აფასებენ ამას, სადაც არიან თვითონ. პროექტი შედგა და მეთოდიკაც წარმატებული აღმოჩნდა. ისტორიული გარემო ის რესურსია, რომელიც ქალაქს უმთავრეს ხიბლს უნარჩუნებს. მთავარია თვითონ მოსახლეობა დაუპირისპირდეს ვიწრო ან საზოგადოებრივ ინტერესებს, დაიცვას, გადაარჩინოს და ზიანი არ მიაყენოს ქვეყნის კულტურულ მემკვიდრეობას.